საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭების პერსპექტივა და სტატუსის მისაღებად საჭირო 12 რეკომენდაციის შესრულების პროცესი იყო განხილვის ერთ-ერთი თემა პარლამენტში, აღმოსავლეთ პარტნიორობის საკითხებში, ევროკავშირისა და წევრი ქვეყნების 20-მდე სპეციალური წარმომადგენლის და პარლამენტის თავმჯდომარის შეხვედრაზე. ევროკომისიის ანგარიშის გამოქვეყნებამდე ერთი დღით ადრე ქართული მხარის პროგნოზები ოპტიმისტურია. ქართული ოცნების ლიდერები დარწმუნებულები არიან, რომ საქართველოს წელს ევროკავშირის კანდიდატის სტატუსს მიენიჭება და ჯერ ევროკომისია და შემდეგ ევროკავშირის ლიდერები საქართველოს საკითხებში სამართლიან და დამსახურებაზე დაფუძნებულ გადაწყვეტილებას მიიღებენ. პარლამენტის თავმჯდომარის შემდეგ ევროპელი დიპლომატები საკანონმდებლო ორგანოში საპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენლებს შეხვდნენ და ხრულ კარს მიღმა მხარებმა სოფელ კირბელში განვითარებული მოვლენები, 12 რეკომენდაციის შესრულების პროცესი და რეგიონული უსაფრთხოების საკითხები განიხილეს. ჩვენ გვქონდა საუბარი, რა თქმა უნდა, ჩვენს მოლოდინებზე ევროკომისიის ანგარიშთან დაკავშირებით, თუმცა უფრო მეტი კონცენტრაცია იყო აღმოსავლეთ პარტნიორობის ფარგლებში, თანამშრომლობაზე, რეგიონში არსებულ მდგომარეობაზე, საქართველოს როლზე უსაფრთხოების გაძლიერების მხრივ რეგიონში და ასევე დაკავშირების მხრივ ევროპასა და აზიას შორის აბრეშუმის გზის მეშვეობით. ამ საკითხებზე ჰქონდა მსჯელობა, ყველას გვაქვს იმედი, რომ ხვალ იქნება პოზიტიური შეფასება და მოკლედ იმედია, რომ საბოლოო ჯამში ის ფორმატები, რომელიც მათ შორის აღმოსავლეთ პარტნიორობით არის გათვალისწინებული, რა თქმა უნდა, საბოლოო ჯამში ეხმარება საქართველოს იმისთვის, რომ წინ წაიწიოს ევროპული ინტეგრაციის გზაზე. იცით, რომ ეს დელეგაცია არის ევროპის 27 ევროკავშირის 27 წევრი სახელმწიფო საგარეო საქმეთა სამინისტროების წარმომადგენლები, რომელთაც აინტერესებდათ ჩვენი ხედვა, ჩვენი აზრი როგორც ინტეგრაციის სამომავლო ნაბიჯებზე, ასევე საქართველოს სამშვიდობო როლზე რეგიონში, ასევე ჩვენს სატრანზიტო როლზე და რა თქმა უნდა ჩვენ შევეხეთ ასევე ოკუპაციის თემასაც. ჩვენ მეტ პირადად ლელოსახელ და ჩემმა კოლეგებმა ყველამ ერთხად ვთხოვეთ მათ, რომ გაითვალისწინონ ქართველი ხალხის განწყობა, გაითვალისწინონ პოლიტიკური სპექტრის მთლიანად განწყობა, გაითვალისწინონ ამ პარლამენტში არამხოლოდ ოცნების მიერ მიღებული კანონები, არამედ ოპოზიციის მიერ ინიცირებული პროექტებიც, რომლებიც ოცნებამ არ გაიტანა განხილვაზე, მაგრამ მათ მივიღეთ ჩვენ და კანდიდატის სტატუსი მოგცენ, რათა გაგრძელდეს ჩვენი სვლა ევროინტეგრაციისკენ. ამ საკითხში ვართ ერთსულოვანი ყველა. ხედავთ, რომ რეალურად ერთადერთი გზა მშვიდობისკენ, ერთადერთი გზა უსაფრთხოებისკენ გადის ევროკავშირსა და ნატოზე და სწორედ ამიტომ დღევანდელ შეხვედრაზეც კიდევ ერთხელ ვისაუბრეთ იმ რამდენად მნიშვნელოვანია ის, რომ საქართველო მიიღოს კანდიდატის სტატუსი და შემდეგ გაიხსნას მოლაპარაკებები გაწევრიანებისთვის.